ტრადიციულად ზოგადი ვიქნები უფრო ვეცდები რაღაც ფილოსოფიურ პერსპექტივიდან დავსახო რაღაც საკითხი რომელიც შეიძლება მართლაც უადგილოც იყოს ხო თუ უტოპიურ მართლა უადგილობის გაგებით გავიგებთ ხომ მაგრამ გონია რომ შეიძლება თქვა იგივე დღევანდელი სიტუაციის აღსაწერად საჭიროც იყოს მაქსიმალურად განზოგადებული მსჯელობა წამოვიწყოთ, რათა თუნდაც მე კონკრეტული პრობლემები უბრალოდ უფრო ადეკვატურად წარმოჩდეს, ხო? ანუ ყველაზე ახლოს რაც არის, იმის ყველაზე სიღრმისეულად გასაგებად შეიძლება ყველაზე შორს წასვლა იყოს საჭირო, ხო? ისე და ფილოსოფიის ხაჩი მე მგონია რომ წარმოგიდგინოთ, რომ დანც მინდა რომ იცოდეთ რატო ვაკეთებ გარკვეულ ტიპის ანალიზს. პირველ რიგში დავიწყებ იმითი, რომ ესე იგი საუბარი როარც მე მუდმივად ბრძოლების გადაკვეთაზე, სტრატეგიულ მოკავშირეობაზე, ალიანსებზე, ხო იყო ამაზე მუდმივად გუშინას დღესაც საუბარი, ხო? განსტარჩება მაინც რომ რაღაც ისეთი არა თუ განსხვავებული, არამედ ერთმანეთთან პრინციპში სრულიად შეუთავსებადი, პრინციპულად შეუთავსებადი ჯგუფები, ისე რა ტოლერანტობის ჩარჩოში გაერთიანდებიან მოკლევადიანი ესეთი ტაქტიკური ბიზნესისთვის, ხო, ერთმანეთს აიტანენ და ერთმანეთს დაეხმარებიან ტაქტიკურად, ხო? და მათი მოთხოვნები ოღონდ და მათი ასე თან იდენტობაც დარჩება ბუნებრივია, რომ იყოს აბსოლუტურად ერთმანეთისგან განსხვავებული, ხო? ანუ რა თქმა უნდა, ეს განსხვავებული მოთხოვნები არის და ვერც იქნება პრინციპში სხვანაირად, ძალიან ხშირად, მაგრამ პრობლემა ის არის და აქედან მინდა დავიწყოთ ჩემი კონკრეტიკა, რომ ანუ რომ რატო აღარ დგება საერთოდ კითხვის ნიშნიშქვეშ, რას ნიშნავს, რატომ არის ესე და რატომ არ შეიძლება რომ ესე არიყოს, ხო? ანუ თქვათ ან გავიხსენებ თუნდაც ამ ზაფხულში მომხდარს, ხო? ანუ ერთის ხრი თქვა პარალელურად ბათუმში როქვი არაქტერისტები ცემა და შეურაც ხო პოლიციამ ამ დროს თბილისში რკინიგზის წინ რკინიგზის მუშების აქცია დაარბია პოლიციამ და პრინციპში სულეთ ბუნებრივი იყო რომ ესეთი ფართო აქტივისტების ჯგუფი გაიყო ასე რომ ის დანაწილე რომ მოხდა ხო ემოციური რომ ანუ ერთი უთანაგრძნობდა და გულშემატკივრობდა ერთს მეორესთან რაღაც ისეთი პროფესიული ის იყო ხო ანუ აბსოლუტურად გამიჯნა კომპეტენციების ერთგვარი ხო ანუ შენი მე ჩემი და ესეც უნდა იყოს და პრინციპში აქაც მაქსიმუმ სოლიდარობაზე იყოს საუბარი ხო რომ რაღაცას ან Facebook-ს დაწერა რაღაცას იზამბროთ გამოხატო ის რომ შენზეც ვფიქრობ ხო რადგან მაინც როგორც წესი ვინც საუბრობს თქო რაღაცა ბრძოლების პირველადობაზე ან მეორადობაზე და ჰიერარქიებს ადგენს, ხო? იმას შორის თუ რომელი ბრძოლა უფრო მნიშვნელოვანია, რომელი უფრო ბაზისურია, რომელი ნაკლებ ბაზისურია, რომელი უფრო ზედაპირული კულტურული ბრძოლაა და ასე შემდეგ. რადგან ეს ადამიანები როგორც წესი ისეთი ანუ უფრო კლასიკურ მარქსისტულ პლატფორმაზე არიან ხოლმე და როგორც წესი ისეთი გაშვებდათ ეს ხო მემარცხენე მამრები არიან ხოლმე, ხო? ვეცდები რომ მარქსიდანვე ახსნა ხო 1-2 რაღაცა რაც შეიძლება გამოგვადგეს ზოგადი მეთოდური ჩარჩოსთვის. მაგრამ ის არის უფრო კარგად ხო თუ როგორ ხო ანუ ადამიანთა ისტორია, რა თქმა უნდა, თქვა მარქსისტ ინგლისისტვის არის ოდითგანვე პრინციპში ან ბატონობის ისტორია, რაც ყველაზე ზოგადად რაღაცა სახით ერთი ადამიანის ან ერთი ჯგუფის მიერ სხვა ადამიანის ან სხვა ჯგუფების შრომის კოლონიზებას გულისხმობს, ხო შეიძლება ის იყოს მონათხლობელობა, შეიძლება ის იყოს ფეოდალიზმი და თქვა არის თქვა კაპიტალისტური კონკრეტული კაპიტალისტური ეპოქა, სადაც ეს სხვისი შროის და სხვისი ამ დროის სამუშაო ძალის კოლონიზება იღებს აი ამ ყოლების ანუ ძუდი ქართული ექსპლუატაციის ფორმას. ხო ანუ სხვისი სამუშაო ძალის დაქვემდებარება მისგან ზედმეტი ღირებულების აი მოგების მუდმივი ექსტრაქციისთვის, ხო მუდმივი გამოწოვისთვის, ხო? ანუ ერთის ხრეს იგი ადამიანთა ბატონობა ადამიანებზე ბატონობა იყო
ისტორიის ოდითგანდელი ფორმა, ხო და ყოველთვის ასე იყო. მეორე მხრივ, ვთქვათ, ყოლეფა, კაპიტალისტური ყოლეფა არის კონკრეტული ისტორიული სახე იმისა, თუ როგორი იყო, ხო, ესე იგი, თუ რა შეიძლება შეეძინა, ვთქვათ, ამ ადამიანებზე ბატონობის ისტორიას ისტორიულად სპეციფიკური ფორმით, ხო, და აქ, ვთქვათ, ანუ აღნიშნება, რომ ყოლეფა პრინციპში იგივეა, რაც ბატონობა, ხო, იგივდება ერთმანეთთან. მაგრამ გვასწავლა ისტორიამაც, რომ ყოლეფის, თქო, კაპიტალისტური ეკონომიკური ჩაგრული ფორმის აღმოფხვრა იმთავითვე არ გულისხმობს ბატონობის აღმოფხვრას და აქ აღმოჩნდება ისე, რომ ყოლეფა და ბატონობა ერთისგან გასამიჯნი რაღაცაა და შეიძლება ყოლეფის გვერდით ან მისი გამჟღენთავი იყოს ბატონობის სხვა თანაარსებული ფორმები, როგორც ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტური, თქვათ, გენდერული ჩაგვრა, რომელიც ან, თქვათ, შეიძლება პარალელურად ან უბრალოდ ამ კაპიტალისტურ ყოლეფასთან ხელჩაკიდებული მიდიოდეს და ანუ ამიტომ აქ გონია, რომ მუდმივად ერთი სხრი უნდა, ვთქვათ, შევინარჩუნოთ იმის ხედვა, თუ რა იყო, ვთქვათ, ისტორია ზოგადად, როგორც ასეთი, ხო, მთელი ადამიანი აქამდე არსებული ისტორია, რა ჩვენ ვიცით, ამავე დროს გამოყოთ სპეციფიკური, ვთქვათ, ფორმები იმისა, თუ ბატონობა რა სახეს იძენდა და არც ის დაბიჯეროთ, თქო, რომ ვთქვათ, რადგან ბატონობას ახლა, ვთქვათ, ყოლეფის სახე აქვს გლობალურად ყველაზე უფრო მასშტაბურად მიღებული, რომ ვთქვათ, ყოლეფის გადალახვა იმ თავითვე ავტომატურად მოსწობს იმასაც, არის ბატონობა, ხო, რაც შეიძლება ბატონობის, ვთქვათ, რაღაცა სხვა ფორმებში გაგრძელდეს, ხო? ანუ ამით იმის თქმა მინდა, რომ თქვა პროგრესულ პოლიტიკაზე რო არის ხოლმე, ხო, საუბარი, ოღონდ ანუ ბუნდოვანია ხოლმე, ხო, ერთი თქვა მაინც ლაპარაკა პროგრესივისტულ ნეოლიბერალიზმზე, რომელიც მართლა ამ პროგრესულ სუბიექტზე ლაპარაკობს, ხო, რომელიც დამოუკიდებელია და მოდერნულია და ასე შემდეგ, ხო, ანუ ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ მემარცხენე ხმარებას, ხო, ძალიან ხშირად გვესმის, რომ ანუ არის რაღაცა ნეოლიბერალური პროექტი, არის თქვა პროგრესული პოლიტიკური პროექტი, ხო, რომელიც ოღონდ ძალიან ხშირად ბუნდოვანია ხოლმე და არ ვიცით რას გულისხმობს. აღმოჩნდება, რომ თუ ამ, ვთქვათ, ამ ჩარჩოს ავიღებთ, ისევ და ისევ, ვთქვათ, მარქსზე დაყნობით, უბრალოდ ეკონომიკური ჩაგვრის აღმოფხვრით ვერ გაიზომება, ვთქვათ, ის თუ რა შეიძლება იყოს პროგრესული პოლიტიკა და აქ ხდება საჭირო, ვთქვათ, ის რაც ძალიან ბევრი იყო საუბარი, ხო, აქამდე, ვთქვათ, ის რომ ბატონობის ყველა ფორმის შეცნობა და ყველა ფორმასთან ერთდროული, მეტნაკლებად ერთდროული დაპირისპირება გვმართებს, ხო, რომ ვიღაცა სხვა ფორმა არ გადავიღოთ, არ გავაძლიეროთ, მაშინ როცა, ვთქვათ, რაღაცა ერთ ჩაგვრის ერთ ფორმას უპირისპირდებით ჩვენი ჭკუით, ხომ? და ანუ პროგრესი, აკრა თქმა უნდა, დალავნებურად გულისხმობს რაღაცა ტიპის მას, ხო? ანუ დროის დინარებას, ხო? რომელშიც რაღაცა უკეთესობისკენ ან მიდის, ან უნდა წავიდეს, ხო? რაღაცა მომავლის ჰორიზონტი იხსნება, ხო? რომელიც იზომება, ვთქვათ, იგივე დღევანდელი მოქმედებები, ხო? მაგრამ ანუ რომელი მომავალი, რომელ მომავალზე არის საუბარი, ხო? ანუ ეს არის კითხვა, ხო? და აქ ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო, როცა წავაწყდი, როცა კითხულობდი, ვთქვათ, მარიო მიელის, რომელიც 1970-იან წლების იტალიელი გეი კომუნისტი აქტივისტი, ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული და მართლა უნიკალური ფიგურა, რომელიც პრინციპში იმ დროს მუდმივად აწყდებოდა, ვთქვათ, აი ტრადიციულ მემარცხენეთა წინააღმდეგობას, ხო, როცა, ვთქვათ, ცდილობდა ინტეგრირებას იგი ჰომოსექსუალობის საკითხის საერთო სრული საკაცობრიო ემანსიპაციისათვის ბრძოლაში, როცა ვითომ ისეაც უფრო რევოლუციური მუხტი იყო, თქვა, რაც დილითაც ვისაუბრეთ. აი ესე ძალიან საინტერესო რაღაცას წერს და მინდა წავიკითხო ეს ციტატა. ამოგვივიდა ყელში ჩვენი ძალების იმათთან შერწყმა, ვინც ისეთი მომავლის იდეალისთვის იბრძვის, რომელიც რა გინდ უტოპიური იყოს ჩვენთვის, ანუ გეი ლიბერაციის მოძრაობისთვის, ჯერაც ზედმეტად სახიფათო წააგავს ჩვენს ამ კეთურ აწყოს, ხო? იმიტომ რომ არ ითვალისწინებს, ვთქვათ, არა მარტო აი ამ არაჰეტერონორმატიული ქცევის მქონე ადამიანების მოთხოვნებს და ბრძოლებს და არც თქვა ქალების და ძალიან ბევრი სხვა აი ამ რაღაცა კლასიკურ ესეთ მარქსისტულ ჩარჩოში, ვინც ვერ ჯდება აი ამ ადამიანების მოთხოვნებს, ხო? ანუ აქ პირდაპირ დგება საკითხი, თუ როგორ მომავალს წარმოვისახავთ, ხო? ანუ ეს
და უტოპიურს რო ვუწოდებთ, მართლაც უტოპიურია თუ არა ეს ხო, ანუ მართლაც მოიცავს თუ არა ამ ჩაგვრის ყველა ასპექტს, თუ ვამბობთ იმას, რომ თქვა ჩაგვრის ყველა ფორმის აღმხრა არის ის რაგინდ მართლა უზოგადესი და ყველაზე ესეთი რთული საზომი, რომლითაც შეიძლება რაღაცა პროექტის უტოპიურობა და ყოვლის მოცველობა, უნივერსალურობა განისაზღვროს. უტოპიურობას, ანუ მე არ ვიყენებ როგორც რაღაცა მეოცნებეობის სინონიმს, ხო, ეს არ არის რაღაც არიშ გამოკიდებული ოცნება, ხო, რაღაცაზე, როგორც წესი, ვთქვათ, უტოპიურს ხმარობენ ხოლმე, ხო, სიტყვას. რომელსაც არანაირი კავშირი, ვთქვათ, დღევანდელ რეალობასთან არ აქვს, არამედ მიელიც იმას უსვამს სწორედ ხას, რომ საჭიროა ისეთი მომავლის წარმოსახვა, ხო, რომელშიც ძირეულად დაჭრილი იქნება დღეს არსებული ყველა ჩაგვრის ფორმა, ხო, ანუ დღევანდელობაზე არის რეალურად საუბარი, იმიტომ რომ ანუ რასაც წარმოისახავ, რასაც გამორიცხავ ამ წარმოსახვიდან, ხო, ამ სამომავლო წარმოსახვიდან, პრინციპში ეს ქალთა საკითხი იქნება თუ სხვა, აღმოჩნდება, რომ შენ საბოლოო ჯამში იმ უტოპიაშიც გადაიტან კონტრაბანდულად, ასე ვთქვათ, გადაიყოლებ იმ ჩაგვრის სტრუქტურებს, რომლებიც არ გამოყავი, როგორც გამოყოფის ღირსი, ხო, როგორც რაღაც ცალკე ავტონომიურად იქნება ეს თუ რაღაცა უფრო ფართო მთლიანობაში მოსააზრებელი ჩაგვრის ფორმა, ხო? და ანუ ამავე დროს ეს არ არის, ამიტომ რაღაც მომავალი, რომელსაც ჩვენ უნდა დაველოდოთ უბრალოდ, რომელიც თავისით მოვა, ხო, ავტომატურად, როგორც რაღაც ესეთი მექანიკური პროცესი, არამედ ეს უტოპიური წარმოსახვა იმისთვისაც არის, იმიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ ის დღევანდელ ბრძოლებს, დღევანდელ აქტიურ ძალისხმევას განსაზღვრავს, ხო, ანუ მართლაც როგორც შენ წარმოისახავ იმ შენს უტოპიურ მომავალს, იმის და მიხედვით იჩენს ძალისხმევას დღეს ან მართლაც ყველა ჩაგვრის ყველა განზომილებასთან ბრძოლაში, ან დაიწყებ თქვა დახარისხებას, რომელი ბრძოლა პირველად, რომელია მეორე და რისი გადადების ფუფუნება არსებობს და რა არის გადაუდებელი, თქვა, ხო? ანუ თქვა როგორც წესი ეს ეკონომიკურა, ესე რომ გამოიყოფა ხოლმე ინიშნება როგორც გადაუდებელი და ყველა დანარჩენი თქვა ჯერ ბანკები, მე ქალები, ხო? ნუ ასეთი კარიკატურული ის რომ დავხატოთ, ხო? ამავე დროს ეს უტოპიური წარმოსახვის საკითხი რო კიდე გავშალოთ, ხო? აღმოჩნდება რომ სწორედ მის გარეშე, ხო, ჩვენ ვერ გვექნება საკმარისად კრიტიკული მიდგომა იგივე იდენტობების თუ ანუ არსებობის, ანუ ცხოვრების დღეს არსებული ფორმების მიმართ, ხო, ანუ იმიტომ რომ ანუ როგორები თქვა დღეს ვართ, ხო, ანუ ჩვენი მართლა იდენტობით რაღაც დაპირისპირებულობით, ხო, მთელი ამ დიქოტომიებით, ან გახლეჩილობით, თქვა იგივე რაღაცა ჯგუფებს შორის, რომ თითქოს რაღაც განსხვავებული და ურთიერთშეთავსებადი რაღაცებისთვის იბრძვიან, პრინციპში ჩვენ დაგვესახება როგორც რაღაცა ბუნებრივი, როგორც რაღაც საბოლოო და გარდაუვალი, როგორც რაღაც ჩასაბღაუჭებელი მოცემულობა, თუ არ არის აი ეს რაღაცა მეტის მქონე ჰორიზონტი, ხო, თუნდაც მართლაც უტოპია, რომელიც დღევანდელ არსებულ ფორმებს დაგვანახებს ტრანსფორმაციულ ციკლში, ხო, ანუ როგორც რაღაცა გარდასაქმნელს, ხო, იმას რაც არ უნდა მივიღოთ როგორც რაღაცა ესეთი ბუნებრივი მოცემულობა, ხო, რომელიც ანუ არ არის ბუნებრივი, იმიტომ რომ თვითონ არის აი როგორიც არის დღეს დაღდასმული პრინციპში იმ ჩაგვრელი სტრუქტურით, რომელიც გაბატონებულია, ხო, რომელიც იქოი მაგამდე ხო, ანუ ახდენს აქტიურ ფორმირებას ჩვენი როგორც რაღაცა ძალაუფლებრივი სტრუქტურებით დაღდასმული სუბიექტებისა, ხო? ანუ ეს უტოპიური წარმოსახვა იქნება ის, რაც მოალაღებს გარკვეულწილად, აი გაათხევადებს შეიძლება ითქვას იმას, რაც დღეს გვესაგება როგორც აბსოლუტურად ესეთი მართლა ბუნებრივი ჰორიზონტი, რომ თქვა ის ვიღაცას იბრძვის და ვიღაცა თქვა მე მიხედავს ან მარტო მუშას, ან კიდე თქვა სხვა ჯგუფს, ხო? ამავე დროს და აქედან მინდა გადავიდე კონკრეტულად უკვე თქვა ჩვენთვის საინტერესო საკითხზე, ხო? ის თუ რა ტიპის გახლეჩილებებთან გვაქვს საქმე დღეს, ან როგორი სახება თქვა რაღაც რა გაუცხოების ფორმები არსებობს დღეს, ხო, რაღაც ჯგუფებს შორის შეიძლება თვითონ აღმოჩნდეს, თუ რაღაც მართლა უტოპიურ ჰორიზონტს დავისახავთ,
თვითონ შეიძლება აღმოჩნდეს მათ აი ამ გახლეჩილობაში რაღაცა კონკრეტული მიმართულების მომცეფხვრად კონკრეტული უტოპიის მარცვალი შეიძლება აქ აღმოვაჩინოთ. ხო ისევ და ისევ რა რაღაცა უფრო ცარიელ ჰაერში გამოკიდებული ოცნება არ იყოს და იყოს დღევანდელობიდან გამომდინარე რაღაცა ახლისთვის ბრძოლა. ხო ანუ დღევანდელი მდგომარეობის თანმიმდევრული გადალახვის პროცესი და არა უბრალოდ რაღაცა მდგომარეობა, რომელსაც მე უტოპიურად რაღაცა საოცნებო ესეთ სულაც სხვა მდგომარეობას მასთან, ხო, ანუ დაუპირისპირებ, ხო, არანაირი კავშირი თქვა დღევანდელობასთან და ამიტომ არანაირი კონკრეტული აქედან გადასვლის გზები არ ესახება, ხო? და შეიძლება ყველაზე დიდი პოტენციალი აი რაღაცა უტოპიური უნივერსალური ჰორიზონტისა სწორედ იქ დაისახო, სადაც თითქოს ყველაზე დიდი და ყველაზე გადაულახავი არის უბსკური, ხო, ამ გაუცხოვების ერთი მაგალითი რაც მინდა ასე ვთქვათ, როგორც ნაცვალი მოვიყვანო იმისა, რაც მესახება როგორც ესეთი ზოგადი საზოგადოებრივი პრობლემა, ვაიმე, 10 წუთი რა. არის რის მაგალითად მინდა გარკვეული თქვა იგივე დეკონსტრუქცია ჩავატარო, არის ეს გამჯდარი ხატი თქვა იმისა თუ რას როგორი არის ჰომოსექსუალი თუ ზოგადად თქვა არა ჰეტერონორმატიული ქცევის მქონე ადამიანი, ხო? იმიტომ რომ თქვა დღევანდელ დღეს და ეს რო ჩავსვათ მე იგი თქვა დაცკუშინ გიორგი მაისურაძე მახსენა თუნდაც, ხო? თავის ამ გენეალოგიურ სამუშაოში ეს არის თქვა რაღაც უნაყოფო პარაზიტი, ხო? აბსოლუტურად სექსუალიზებული, არაფერი არ აინტერესებს, არ იცის, არ შეუძლია გარდა იმისა, რომ ანდაკავებული იყოს სექსიდან მარტო ეს აწუხებდეს, ხო? ეს არის რაღაცა, რაც მართლაც თქვა იგივე აი NGO სტრუქტურების მიერ ეს ერთგანზომილებიანი ერთგანზომილებიანი მართლაც მარტო სექსუალურ პოლიტიკაზე ორიენტირებული მეთი არის, ხო, ანუ პოლიტიკით არის, ხო, ანუ გამოწვეული, რასაც თქვა მე იგი ზოგადად მოარო წარმოსახვაში შესაბამება, აი ეს სრულიად ყოველგვარ ფესვს ეროვნულობას თუ სხვა ტიპის რაღაცა ასეთ კუთვნილებებს მოწყვეტილი უცხო პარაზიტი, ესე იგი, თან ძალიან დალხენილი სახვანო არეტრონომატული სხეული, ხო, რომელიც ასე ვთქვათ ამ პროდასავლულია, თან პასიურია, თან როგორ ვთქვათ ჭეშმარიტ ქართულ მამაკაცს აუპატიურებს, ანუ ბევრი რაღაცის სალათა არის, რომლის უმთავრესი როგორ ესე იგი შეიძლება ითქვას ნიშანდება არსი არის, რომ ეს არის უნაყოფო, ხო, უსარგებლოა, ხო, ეს არქმის არც რაც ვთქვათ გიორგი მთქვა არც ბიოლოგიურ დროულად არ არის ჩართული აი ამ რეპროდუქციის მექანიზმში და ერის ჯანსაღის უფნის საფრთხეს და ну амитиц ხდება ასე ვთქვათ ესეთი ერგანზომილებინ კარიკატურა, ხო? ანუ ამ შემთხვევაში ვთქვათ მე ამ ავანგარდი ახსენა გუშინ, ხო? ანუ ვინ ქნის ამ ტიპის ამ ტიპის ხატებას ამ შემთხვევაში არ მაინტერესებს, მაინტერესებს უფრო ის ლოგიკა, რომელიც თავისთავად მართლაც განათლების თუ სხვადასხვა ფაქტორების მიუხედავად ძალიან ბევრ ადამიანში მუშაობს, როცა საქმეა აი ამ ტიპის პარაზიტის წარმოსახვაზე, ხო? რომელიც აღმოჩნდება, რომ შეიძლება მართლაც მემარცხენემაც გაიმეოს, ხო? იმიტომ რომ აღმოჩნდება, რომ რეალურად საქმე გვაქვს იგივე დღევანდელ დღეს საქართველოში იმასთან, რომ ეს პარანოია, ვთქვათ, ეს რაღაცა პროექცია, ვთქვათ, ჰომოსექსუალში იმის არის, არის უნაყოფო, ის არის ყველაფერი ის, რაც ვთქვათ, არაჯანსაღია და სარი, ხო, ანუ მოწყვეტილია ყოველგვარ ყოველგვარ პროდუქტიულობას, ხო? ძალიან ღრმა კავშირია სწორედ აი იმ მოდერნულობასთან, რომელიც ასევე გუშინ განიხილა, თქვათ, გიორგიმ, რომელიც, თქვათ, მე-18 საუკუნის ბოლოდან ერთდროულად წარმოშობს კაპიტალისტურ წარმოებაზე ორიენტირებულ, თქვათ, იგივე სახელმწიფო სტრუქტურებსაც, რომელიც ადამიანთა მთელი დემოგრაფიის გაწრთნას ახდენს იმისთვის, რომ იყვნენ სამუშაო ძალა, რომელიც რეპროდუცირდება მუდმივად და არის მუდმივად ახალი, თქვათ, საზარბაზნე ხორცი, თქვათ, იმისთვის, კაპიტალისტურ მექანიზმისთვის და მეორეს მხრივ დაინტერესება ამ სამედიცინო დაინტერესება, თქვათ, ადამიანების შეხულებით და ჰომოსექსუალობის ბიოპოლიტიკური, ასე ვთქვათ, კრიმინალიზაცია ერთგვარი, ხო, როგორც
და არ ხდება პირველად ჰომოსექსუალობის სწორედ იმ ნიშნით მარკირება, რაც არის აი ეს უსარგებლობა, ხო, ის რომ ის არ არის ჩართული აი იმ წარმოების, იმ მუდმივი პროდუქციის, იმ ნაყოფიერების პროცესში, რომელიც როგორც ბიოლოგიური, ისე თქვა ეკონომიკურ დოვლას მაშვება, ხო, ანუ აწარმოებს, ხო, და ზედმეტ ღირებულებას მოგებას ქმნის, ხო? და ანუ ეს მოდერნული თუ გავთვალისწინებთ თქვა თქვი ნაცისტური გერმანიაც ისევე როგორც საბჭოთა კავშირი იყო აი მოდერნული პროექტის რაღაცნაირი რადიკალიზაცია, ასე ვთქვათ, ხო? აღმოჩნდება, რომ მართლაც ანუ რაღაც ლოგიკა არის იმაში, რომ თუ რატომ მოხდა რეკრიმინალიზება იქ საბჭოთა კავშირში თქვათ ჰომოსექსუალობის. ხო, იმიტომ რომ თუ თქვათ ნაცისტურ გერმანიაში ჰომოსექსუალობა შეირაცხა მართლაც ჯანსაღი ეროვნული სხეულის ასე ვთქვათ პარაზიტულად მწოველ, ასე ვთქვათ ყოლეფელ მათ, ხო, ბაქტერიად, მაგრამ შენარჩუნდა კარგი კაპიტალის, ასე ვთქვათ, იდეა, ხო, ის რო ვთქვათ, ანუ ცუდი არის, ვთქვათ, ეს ებრაული ფინანსური სპეკულატიური, ანუ არა ესე და მუშის მიერ რაღაცა კონკრეტული საქონლის მატერიალური ღირებულების წარმოებაზე ორიენტირებული კაპიტალი, არამედ მხოლოდ ფულით მაწარმოებელი კაპიტალი, საბჭოთა კავშირში მივიღეთ ეს დეკადენტი ბურჟუაზიის, ასე ვთქვათ, ხატება, რომელიც ასე ვთქვათ, იგივდება ჰომოსექსუალთან, ამდენთანაც ჰომოსექსუალი, როგორც აბსოლუტურად სექსუალური ორი არსება არსებობს იმდან ამდანაც ის არის ის წობს სხვა აბსოლუტურად მშრომელ სხვა არსებას მის მუდმივად ასე შრომაში მყოფნას, ხო, ანუ ძალას, ხო, აი იმ შრომელს რომელსაც არ გააჩნია სექსუალობა გარდა იმისა რომელიც მე რა თქმა შეიძლება თქვა ისო ბავშვების პატარა შრომელების საკეთებლად გამოიყენონ, ხო? ყოველ შემთხვევაში თუ საუბარია იმაზე, რომ ეს უნაყოფობა, ეს უსარგებლობა არის ყველაზე დიდი უკეთურება, რაც აი ამ კონკრეტულ ისტორიულ მოცემულობაში წარმოიშვა, ხო, მოდერნულობის ჰორიზონტში, და თქვათ, ეს არის რაც იგივე დღეს თუ საქართველოში შეიძლება ითქვას განსაზღვრავს, ხო, იმას თუ რა კონკრეტულ შინაარს იძენს აი ეს ტიპის თქვათ ჰომოფობიური წარმოსახვა, ხო, ესე დავარქვათ მაგალითად, ხო? გონია რომ შეიძლება ეს აი ამ კონკრეტულ წარმოსახვის აი ამ ლოგიკას შეიძლება ჩავებღაუჭოთ რათა მისგან როგორ თქვა ანუ აი როგორც გიორგიმაც აღნიშნა, ხო, ჯუბინიძემ რაღაცა დასაკუთრება მოხდეს იმისა, რაც ამ წარმოსახვაში შეიძლება სრულიად ნეგატიური სიძულით ახსახით არის მოცემული, ხომ? მაგრამ შეიძლება გამოყენებული იქნას გარკვეული პოზიტიური მართლა უტოპიური შინაარსით, ხო? ნუ საუბარი იყო იმაზე, თქვათ, ეს ჰომოფობია არის სოციალური ყოფილების თარგმანი, ხო? არასწორი თარგმანი, ხო? ანუ არასწორად გადამისამართება რაღაცა თავისთავად სოციალური ყოფილებისა, ხო? მაგრამ რას მოგვიტანს აი ამიტომ დამახინჯებული თქვა თარგმანის მის სოციალურ დედანზე თქვა ორიგინალზე უკან თარგმნა, ასე ვთქვა, ხო, ანუ ეს საკითხი აღარ ისმება, ასე ვთქვა, ხო, იმიტომ რომ თუ თქვა თარგმანში დამახინჯდა რაღაცნაირად დაიკარგა, ხო, ეს რაღაცა ეს ორიგინალური უკაყოფილება, ხო, საინტერესო არის, აი რატომ მაინც და მაინც ჰომოფობია, ხო, რატომ მაინც და მაინც თქვა ჰომოფობიის სახით თარგმნა, აი ესეთი ჰომოფობიის სახით თარგმნა იმისა, რაც თითქოს ანუ ვერ გამოიხატა აი იმ ორიგინალ ენაზე, ხო? ანუ რატომ ითარგმნება, რატომ არ ითქმის პირდაპირ, ხო? და რატო აი ეს აცდენა, ხო? ანუ თქვა აი რაღაცა ორიგინალს ათქმოს და რაღაცა მეორე თარგმანს შორის, ხო? იმიტომ რომ შეიძლება აღმოჩნდეს, რომ თუ თქვა საუბრობთ იმაზე, რომ ეს ვინც გამოხატავს აი ამ თქვა ჰომოფობიას და ეს არის რაღაცა ორიგინალური ყოფილების თარგმანი, გაიკვევა, რომ ესე იგი ეს ვიღაც გამოხატველი არის ჩამორჩენილი, რომელსაც ძველი ენა აქვს რაღაცა ახალი პრობლემის თქვა კაპიტალისტურ ჩაგვრის აღსაწერად, ხო? როცა შეიძლება თქვა ჩვენ თუ წავიკითხავთ ამას არა როგორც რაღაცა ამ ორიგინალში დამარხული ან მის მიერ თითქოს ბოლომდე ვერ ნათქვამი პრობლემის თარგმანად, ხო? ანუ ჩვენ სინულეში უნდა ეს არა რაღაცა უკვე არსებული შინაარსის თარგმანად გამოვიყოთ, არამედ წინსწრები წავიკითხოთ იმათ, რაც ამ ორიგინალს
ჩვენ ამ ორიგინალს არ უთქვამს ასე თქვა. თქო, ანუ ჩვენ რომ თარგმნოთ ეს რაღაცა თარგმანი მის აი სოციალურ ყოფილებაზე, ხო? აღმოჩნდება რომ ანუ თუ დაგვრჩება ის რომ მარტო ხალხს პური შივა და უკეთეს ამუშავ ადგილები უნდა, ანუ ეს ცოტა ხო ასე თქვა, ხო? როცა სინამდვილეში შეიძლება ვეუბნოთ რომ დიდარი რაღაცის ნეგატიურად გამომთქმელი იყოს აი ეს ჰომოფობიური წარმოსახვა, ხო? ანუ იყოს არა ექო გამოძახილი, არამედ რაღაცის დამაანონსებელი ასე ვთქვა, ხო? იმიტომ რომ თუ ვითვალისწინებთ იმას, რომ ეს ვთქვა შრომა როგორც ასე ვთქვა ღირებულების წარმოებაში ჩართული სახელფასო სამუშაო, ხო? ანუ შრომა, ხო? და როგორც ბიოლოგიური დეულათის შემქმნელი შრომა, რომელშიც ვთქვა ანუ მამაკაცია ინვესტიციას დებს ვთქვა ქალში და ქალი მე როგორც ეს შობადობის მანქანა ვთქვა წარმოშობს პროდუქტს, რომელიც მე ჩაერთვება სამუშაო ძალის სახით ისევ ჭანჭიკად კაპიტალისტურ მექანიზმში, ხო? აღმოჩნდება რომ აი ესეთი პროექცია ვიღაცა მხოლოდ სექსუალიზებულ უსარგებლო შრომაში ჩაურთველ იმასე, ხო? პარაზიტ არსებაზე. შეიძლება იტევდეს იმის ოცნებას, რომ არათუ უბრალოდ უკეთესი შრომა რამე მსგავსი, არამედ ის, რომ საერთოდ შრომისგან განთავისუფლება იყოს ის ვერ ნათქვამი საოცნებო სათქმელი, რომელიც აი ესეთ ნეგატიური სახით გამოითქმება აი ამ ჰომოფობიურ რაში, ხო? აი ამ რაღაცა გამრუდებულ ერთგანზომილებიან პროექციაში, ხო? მითუმეტეს, როცა თქვა, ან დიდი ხანია უკვე ისტორიული მოცემულობა ის, რომ შრომა აღარც აღარ საჭიროებს იყოს ადამიანების განსაზღვრელი მათი ცხოვრების აზრისის და მათი დროის შევსების მართლა ის უმთავრესი განსაზღვრელი, როგორც დღემდე არის, როცა ანუ ტექნოლოგიურად ძალიან დიდი ხანია უკვე ისე არ ვთქვათ სიტუაცია, რომ შეიძლება თითოეულ ადამიანმა ძალიან მცირე დრო თავისი კვირისა გამოყოს აი აუცილებელი საჭიროების დაკმაყოფილების საცილებელი სამუშაოსთვის და რაღაცა სხვა იყოს ის შემოსებელი საზრისი, რომელიც თქვათ ადამიანის ხორებას უფრო ასე ვთქვათ დიდარს გახდიდა, ხო? ანუ ეს შრომის ფეტიში, ხო, შრომის როგორც აი პროდუქტივიზმის, ხო, როგორც რაღაცა შრომის როგორც გადაულახავი აბსოლუტური ადამიანური საზრისის აი ჰორიზონტში დარჩენა შეიძლება იყოს სწორედ ის ერთ-ერთი ავტოგოლი, ასე ვთქვათ, ხო, ის რაღაცა დამბლოკავი, გამჭედავი, ასე ვთქვათ, ელემენტი, რომელიც როგორც სექსუალური, ისე ისე ეკონომიკურ საკითხს მაშვა, ხო? ანუ წარმოსახვას უღარიბს, ასე ვთქვათ, ხო? ანუ აქ ამიტომ ძალიან მოკლედ უბრალოდ გამოვიხმაურო, ხო? ანუ იგივე ვთქვათ, გიორგი მრაც ამ რელიგიის საკითხზე ახსენა, ხო? თუ საუბარი რაღაცა უზოგადეს უნივერსალიზმზე, რომელიც შეიძლება კონკრეტული სახით აი ამ კონკრეტული წარმოსახვის აი როგორც ამ რაღაცა ეს კონკრეტული ფენომენიდან გამომდინარე დავსახოთ, ხო, მის უტოპიურ პოტენციალში, ხო? შეიძლება მართლა უფრო საფიქრალი არის იმაზე, რომ ანუ რამდენადაც უტოპიური და მართლა არარეალისტური არ უნდა იყოს ეს მსგავსი თქვათ წარმოდგენა საკითხის, როგორ შეიძლება მართლა დასაკუთრება რაღაცა თემების მათი თარგმნა ისეთ ორიგინალზე, რომელიც შეიძლება საქმნელია და რომელიც ანუ არ არის რაღაცა უკვე არსებული ორიგინალის თარგმანი უბრალოდ, ხო, როგორც რაღაც აქტიური პროდუქცია მოხდეს, რაღაც არარჯერ არსებული ორიგინალისა, როგორ შეიძლება რაღაცა მართლაც ესეთი ლამის მესიანური ჰორიზონტის ჩამოყალიბება, რომელიც იქნება რელიგიური თუ უბრალოდ თუნდაც გამომსყიდველი იმგაგებით, როგორცაც გამოსყიდვა და ხსნა დაწყისში ქრისტიანობისა პრინციპში იყო განსაზღვრული, ხო? ანუ მხსნელი, გამომსყიდველი იყო პრინციპში, არა რაღაცა მხსნელი, არამედ იყო კონკრეტულად მონების და ყველას დაჩაგრული ადამიანების მატერიალურად გამომხსნელი ადამიანი, ხო? ანუ იგივე თქვა გავალიანების პრობლემა იქნება ეს დღევანდელი საქართველოს სიტუაციაში, თუ იგივე თუნდაც აი ეს შრომისგან საერთ რადიკალური განთავისუფლების პერსპექტივა, რომელიც პრინციპში ანუ აკრძალულიც არის თითქოს როგორც რაღაცა წარმოსახვის თუ რაღაცა საოცნებო ჰორიზონტი, შეიძლება იყოს რაღაცა ტიპის მამობილიზირებელი ეფექტის მქონე, რომლის გარეშეც უბრალოდ მართლა ვიწრო პატარ-პატარა რა ტაქტიკებში დავრჩებით და არანაირი არათუ სტრატეგია, არამედ ყველაზე ესეთი მცირე ერთიანი რაღაც პროექტით შეიძლება ჩავარდეს, ხო? დიდი ბოდიში გამიგრძელდა, ძალიან არ მოგვიპარაკე, მაგრამ მეც ახლა ვიწყებ ამ რაღაცებზე ფიქრს და ძალიან დიდი იმედია, რომ თქვენგან რაღაცა უფრო აზრიანს მოვისმენ ჩემს ნამბოდვარზე. მადლობა.